ჩვენი ოჯახი პირდაპირ ერთში და ჩვენთან ერთად არის გენიალური მუსიკოსი, ლეგენდარული მუსიკოსი, გიტარისტი, ვირტუოზი, გინესის რეკორდსმენი, ყოველთვის საყვარელი თემურ ყვითელაშვილი. თავთან საპატიო მოქალაქე. თბილისის საპატიო მოქალაქე. ღირსების ორდენის კავალერი. იცი და ასე შეიძლება. ხო, კიდე არ ვიცი, ბევრი უამრავი სტატუსია. დიდი მადლობა სტუმრობისთვის. მე როგორც ვიცი, სპორტულად ხოლობ თან. კი, ძალიან. ფირა შეხარიო ჩვენ ვასავარჩო. კი, აბა, იმიტომ არის ესე ვერ ხედავ. ისე ბატონო თემურ, წლები გადის და თქვენ სულ ისე გამოიყურებოდით როგორც ოდესღაც. მართლა ასე. ყოველ შემთხვევაში არიცება. გიოცავთ. ბატონო თემურ, საქმე დავიწყოთ. ჩვენ დღევანდელი შეკრების მიზეზი არის 22 ოქტომბერი. რა ხდება 22 ოქტომბერს? 22 ოქტომბერს ხდება სოლო კონცერტი პლუს ვარსკვლავის გახსნა და ამას ახლავს დიდი ნერვიულობა. და ну, სხვა რომ ვერი ახალი რამ შესრულდება, ვერი ძველი შესრულდება, რომ ეს იცის მსმენელმა და ვალდებულის ვარ შევასრულო. მაგრამ სარგებლო შემთხვევითაა, მინდა მადლობით დავიწყო, რა თქმა უნდა, როგორც ყოველთვის მე არ მინდა არ გამორჩე საერთოდ. დიახ. დიდი მადლობა მინდა უთხრა კულტურის სამინისტროს, ბატონ თეატრულიკენს, ბატონ კახიკალაძეს და თბილისის მერიას, საქართველოს კულტურის პალატას და დავით ოქიტაშვილს. Алекс Промоушенс, Александр Лоскипанидзес, Давид Маджгаладзес, უნდა გითხრათ რომ კონცერტის რეჟისორი გახლავთ ბატონი ნიკაშველიძე, გვაცა მეფარიშვილი ვიდეოგრაფიკა და დიზაინი ზურაბ მემინოშვილი. აი ეს ცირე ესე და პლუს მთავარი ბენდის თანხლებით ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო თეატრის სიმფონიური ორკესტრი დირიჟორებს ჩემი ვაჟი თემურ ყვითელაშვილი უმცროსი. რაზე მასშტაბური იგეგმება ხომ ბატონო? მასშტაბური იგეგმება. ბატონო, თანახმას ნერვიულობაო ეს სასიამოვნო პროცესია ნორმალური. ძალიან. რამდენად აი მშოვანია მუსიკოსს თქვენც პირადად ესეთი აღიარება. ეს აღიარება ხო კიდევ ერთი. აბა რა. საერთოდ ყოველთვის ვიზახდი მე და გამეორდები რომ თავარი აღიარება მაინც ხალხის სიყვარულია მოდი თქვა. ეს ვარსკვლავი რა თქმა უნდა ძალიან სასიამოვნოა, მაგრამ ვარსკვლავი მაინც თუ ასე განვიხილავთ ამ საკითხს, მაინც ვარსკვლავი არის, როცა ხალხს უყვარხა და გაფასებს და ასე თქვა თუღაც შენი შემოქმედება და პიროვნულადაც და როგორც ხელოვნებასაც, მაგრამ ეს კიდევ ერთი რა თქმა უნდა ერთი აღიარება თავისთავად ხადია და რა თქმა უნდა ძალიან სასიამოვნო ფაქტია და მოუთენაც ველი და ძალიან ნერვიულობ როგორც ცოტა დრო რჩება ბატონო. კი, ცოტა რჩება ნამდვილად, დიახ. ისე რამე დაკითხოთ საბჭოთა კავშირის დროს თქვენ იყავით აი ყველასათვის ძალიან საყვარელი ცნობილი. თქვენ ეს ხალხის სიყვარული ნანახი გაქვთ უხვად. თქვენზე ლეგენდები დადიოდა, ვირტუოზი, თვითნასწავლი მუსიკოსი. და აი ამ ყველაფერმა არ გაგათამამათ ცოტა, კვლავ ისევ ისე ნერვიულობთ, აი ამდენი წლის შემდეგ. პირიქით, ხო? რა თქმა უნდა, პირიქით. უფრო მეტი პასუხი. მე ვთვლი რომ ეცეთ ხშირად მსმენია მე ხლა არავის ცხოვრების განჟას არ ვაპირებ და არც მაქვს უფლება ყველა თავისა გეუკეთეცის. მაგრამ ხშირად შევხედება როდესაც არტისტების კატეგორია, მე არ ვთვლი ასეთ ადამიანებს არტისტებად, მაგრამ მათი არჩევანია, მაგრამ როდესაც ადამიანი ფიქრობს, რამდენი ადამიანი მოვა, ვინ მოვა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, მე მაგათაც თვლი რომ არტისტი ისევე უნდა იხარჯებოდეს იმსერ ქვეყანაში, იმსერ დარბაში, ეს კლუბია თუ პატარა, დიდი, სოფელი, ქალაქი არ აქვს მნიშვნელობა. ანუ დამოკიდებულება მე ხა მართლა შემიძლია დავიტრება ხო და თქვა რომ იმის ყველა დარბაში რომელიც კი არსებობს სოფლიში ყველაზე მაგათ დამიკრავს, მაგრამ პასუხისგებლობა დამეწმუნეთ რომ აი სადაც ნებისმიერი კონცერტი იყო თანაბარად საპასუხისგებლო, აი ისევითი ნერვიულობა. აი თქო ეთერამდე ახლა აი არ არის ხოლმე. ეს მსმენელიც მსმენელია. ეს არის ძალიან სწორი. ერთი სულიდან ერთი მსმენელი ჩემთვის ანსლაგის ტოლფასია. დარბაზი რომელიც ნუ ძალიან დიდი არის და მასშტაბური არის, რომ ეს თქვენ 9 ჯერ უკვე შეავსოთ ახლა. მეათე კონცერტია მე კონცერტი. აი ხელოდან ნერვიულობა მართლა სულ მინდა ხოლმე რომ ეს სხვა არტისტებსაც ვკითხო არა ახლოს რომ აი გაიყიდება თუ აი მეტყვი როდესაც სხვაგან გამოდიხარ ეს აი სპექტაკლი სხვა მონაწილეებიც არის ან რაღაცა ესტრადის კონცერტი არის კიდე პასუხისგებლობები ნაწილდება როდესაც მარტო ხარ სოლო კონცერტი ქვია ხელო არა ახლა გაიყიდოს ან დაკავშირებს არა ისიც რა არის ახლა მაგას ვერამე ვერ მოგეტყობთ რა თქმა უნდა ყველა არტისტი ნერვიულობს და განიცდის მაგას მინდა ვერ გეტყვით რა თქმა უნდა მაგრამ ეს შემთხვევაში წინა პლანზე არ არის მოდი თქვათ მაინც რამდენი ადამიანს არ უნდა მოვიდეს, შემთხვევაში ისეთივე პატვიცემულია ყველა და ისეთივე კონცერტს მიიღებს, როგორც მიიღებს, მაგრამ და ერთი ადამიანის შემთხვევაში თუ იქნება 12250 გაქვს. ეს კი გასაგებია, მაგრამ ეს თღოვა, ეხა ფეხბურთიც არის ელტრიბურების წინაშე, მაინც არ არის სასიამოვნო და ეს მაინც ის არის. თქვენ ეგ არ გემუქრებათ არასოდეს ეგ არის. არა, მაყურებელი, რა თქმა უნდა, თუმცა ზის რა თქმა უნდა მაყურებელი თავისთავად, მაგრამ თავარია მაინც არტისტი როგორ არის განწყობილი, როგორ მოდის მსმენელამდე, როგორი პასუხისგებლობით, როგორი გულით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ესე მაყურებელს მინდა ვუთხრა ჩვენს ეთერის დაწყებამდე ბატონი თემური ნახევარი საათი იდგა და რეპეტიცია
Show business, well, very past the bar. Helen Bees, that's a series guard. I can go there, that's going to be momentary. Dance, I tell you, so I'm to reha is a tepoca, whether a sacrosiere, whether a smatiacione. Okay, Magaskum, Tara, Sakmo do Capio chances, whether Archivan is Santo Harvard. Archivan is Matia, the Passus Matia, Bodessa. Oh, Adam is a Itusaras, as he must pass on Dags. I saw the Damas where we were Guberum. Adam is Dagi Guian, as Magata Tunda, Sehotra, the Moslas. She must not be going. Თქვენ უკვე წავალთ. იმასა საკოს ვერ გააკეთებთ, ამ პუნქტში უკვე ვერ ქაჩავს მოდი ის. 100% გეთანხმებით ბატონო. მაგრამ თქვენ ხართ ძალიან ასე კარგი გაგებით პედანტი, დეტალებზე ორიენტირებული, ამაზე გვისაუბრია ჩვენთანში. ეს რთული არ არის, იმიტომ რომ ძალიან რთული იყო ესეთი ადამიანი, ვინც ასე აგიწყობს ფეხს. ამისთვის უნდა მოიკლოს ხოვრობაში ყველაფერს, ბევრ რაღაცას უნდა თქვა უარი ადამიანმა. და ამიტომაც ხშირად ხდება, რომ მე უბრალოდ აი ამდენ ადამიანთან მითანამშრომლია და ყოველთვის მქონია უკმაყოფილება, ყოფილა ორი უკიდურესობა. ხა სოლო კარიერის გარდა თუ კი რამე ანსამბლი და მოღერალია, ყველგან ჩემი გიტარაზე გადა. ორი უკიდურესობა არსებობდა ყოველთვის ჩემთვის. ანუ ან იყო ნიჭიერი ხალხის ჯგუფი, მაგრამ იყო ასეთივე დონის უდისციპლინობა, ან იყო დისციპლინა და ის შემოქმედება არ იყო რაც მომაწყობდა. ანუ მაგრამ ყველაზე თავი კიდე ის რა იყო, როდესაც მე საერთოდ ის ადამიანია, რომ როდესაც თქვენ ამა თუ იმ კოლექტივში როდესაც თანამშრომლობდი, მე Та ვიყავი როგორც ერთგული აი ორგანიზმის მაგრამ როცა ხედავ რომ თვითონის ადამიანები არაფერს არ აკეთებენ უკაცო ის ამიდა მაშინ ამიტომ და გაეცალო არ ვაპირებ როგორც სხვის ოჯახში შარევა არ შეიძლება და საკუთარი კანონების შეტანა ეს ვთვლი რომ იგივე სხვა კოლექტივში ამის გაკეთება არ შეიძლება მე ჩემი გზამით ჩემი გზამით ამას დიდი მნიშვნელობა აქვს ძიმე ადამიანი ბრძანდებით იმიტომ მეც რაღაც ჩემ პრინციპები მაქვს და ძალიან ძიმე არიო ამბობენ ჩემზე და ეს კითხვა ბარა ზვალი არ აქვს ახლა ვირას იყოს ეს არ მაინტერესებს მაგრამ მე ადამიანი საკუთარი თავის წინაშე იყოს მაგრამ შეიძლება ითქვას კარგი გაგებით რო ფანატიკოსი ხარ თქვენი ფანატიკოსი როგორ აბა უნდა ვიყო აბა და იყო ხო ეგ კარგი გაგების ეს არის ჩემი პროფესია ჩემი ცხოვრება იყო ყოველთვის ამიტომ მე ძალიან ვამაყობ ამე და იმიტომაც შედეგებს არ დააყოვნა მოდი ისე ვთქვა რომ რაზეც ვიოცრებ ეს საერთოდ ცხოვრებაში დაწყებული ბრავო და ვიცი კონცერტებიდან დაწყებული დარბაზებიდან თუ ბრენდებიდან თუ რა ვიცი ყველაფერი თუ თანამშრომლობა ნებისმიერ ლეგენდებთან 18 საათი დაკვირდა გინესის რეკორდში 23 ეხლა ხო უყურეთ ჩვენი გადაცემის დასახელება ხო იცით ჩვენი ოჯახია თქვენთან აი ოჯახი როგორ არის ხა აი მაგიდან გამომდინარე თქვენი პრინციპებიდან თქვენი ცხოვრების წესიდან თქვენი ფანატიკოსობიდან როგორ არის საქმეები ეს მითხარით ისეა როგორც უნდა იყოს ჩემის გაგებით იმიტომ რომ ეს ისეთ თემა როდესაც ვერავის ვერ ვურჩე იმიტომ რომ ყველა თავისაკენ უკეთიცის და მაგრამ სტანდარტები როდესაც ჩვენ ხვდებით ერთმანეთს ახლა ამ წუთას არის სტანდარტები რომელიც ყველამ დავიწეს ვალდებული ვარ თავს მაგრამ აქედან რომ გავალთ ჩვენი ცხოვრება ეწყება მაგრამ ოჯახს რაც შეეხება ოჯახში რაც მომავალ მე მაქვს ჩემი კანონები რომელსაც ექონდებარება ყველა თავისთავად ცხადია ეს ნორმალური კარგი გაგებით უძახს ხო ეს ის დიქტატურა არ არის მიყვარს როდესაც ადამიანმა იცის თავისი ადგილი ყველგან ოჯახში და საერთოდ ცხოვრებაში პური მეპურემ უნდა აცხოს აუსება და მე ჩემი ადგილი ყოველთვის ვიცი იმიტომ რომ მე არასდროს არ ნუ აი როგორ ხო არის როცა ადამიანი თავისას რომ
იმას ვუბა რა ქვია, ახოვეს თავს. არასოდეს. აი ხარ ეგეთ საუბარი არ მომისმენია. ძალიან საინტერესო დიალოგია. მინდა რომ ჩავეჭიდო კიდე რაღაცა. არა, ჩავე, კი ბატონო, გისმენთ, მაგრამ ოჯახი ჩავეჭიდოთ. არ დაობენ, იცით, გემონებაზე და ყველას თავის გზა, მაგრამ მე ჩემი გაგემო აქვს და ჩემი შვილები თუ ჩემი ცოლი თუ ასე თქო, ჩემი ოჯახია რა. მე ვთვლი რომ ურთიერთპატივისცემაზეა დაყრდნობილი ყველა და რიძე და კიდევ ერთი მთავარი. მე მაგათად ბავშვებიდან ჩემი ბავშვები ვარ, ახლა შვილი მიყავს უკვე ხოლმე და ისმენა თქვა რომ როდესაც მე იყო ნენცინი პატარები მაგათაც ხო მე ვთვლი რომ თუ შენ მე ასე ვიზახტი ყოველთვის რომ თუ შეპირდი რაღაც უნდა გავუკეთო და ასე თუ შეპირდი უნდა დასაჯო წინა შემთხვევაში ეს თუ ბოდიში ძალიან ქალაქობა თუ ეს გამაზა კაცმა ერთხელ ხო თუ გამორჩა მაშინ ავტორიტეტი დაცემულია ნულის დონეზე და მაშინ ნუ გამოიწოს ადამიანი რომ მე პატივის წეს თუნდა შვილიში მან შოთან აუცილებელია ეს ავტორიტეტი როგორ გეკადრებოთ აუცილებლად დისტანციაც აუცილებელია ძალიან დიდი სანაც რატო გასაგები იმიტომ რომ არის ზღვარი რაღაცა რომ ესაც ადამიანი არ უნდა გაცდეს გინ შვილი იყოს და მის გინდა იყოს აბსოლუტურად და მე ანუ დამოუკიდებლად მათ არსებობის უფლება აქვს ხო თავისთვის ყველაფერი გადაწყვეტონ თვითონ არა მე იმიტომ ამბობ რომ სხვანაირად არ გაიგონ ეხლა არა შესაძლებელია მაგრამ ისიც რა ისე მე რასაც ახლა ვაპარავ ეს ცელდება მარტო ჩემსაც ახლა რასაც ვძახი იმიტომ რომ მე არა მაქვს უფლება ვიღაცას რაღაც ურჩიო არ გამოდიო არაფერს მასალა ვიღებ და დამფარებს მაგრამ ოჯახში თვითონ ყველას თავის გზა აქვს მაგრამ ოჯახში უფროსი უნდა იყოს და უნდა იყოს ერთი ავტორიტეტი ოჯახში რომ რომელსაც რა თქმა უნდა ყველას აქვს თავისი ხმის უფლება აბსოლუტურად ხმის უფლება მაგრამ გადაწყვეტი მაგას და მე ყოველთვის ასე მიმაჩნდა რომ კაცი უნდა იყოს მოკლედ ერთ სლოვნება არის მაგრამ ერთი ალბათ ალბათ ეს ის გეხმარებათ პროფესიაში იმიტომ რომ არწულია თქვენი ცხოვრება ხა როგორ თქვენი არწულია ხა როგორ ხა ცოლი შვილი ყველა თუ ხელს არ გიწყობს და თუ ესე იგი არ არის დაყენებული საკითხი ესე როგორ საჭიროა არაფერ არ იცით ჩვენ ამ თემაზე ვილაპარაკეთ გადაცემაში და ყოველთვის ეს ყველაზე მაგრამ ინტერესია мама არის როგორ შესაძლებელია იყოს ანუ დემენცია აქვს არ ცნობს, არ იცის რა შვილი. არა, არა, ძალიან დიდი ხანია მე დავალ. ეს შეგონია ეგრე. Ну, იცით რა, რომ იყურეთ. გასწრაოთ, იმიტომ რომ ძალიან კარგად ცნობს და უდის გემონების კაცი, მუსიკა იცის ძალიან კარგად, მილიონს პიტერსონი გადაღეჭენ. აი, ჩვენ ძალიან ბევრი გვისაუბრია მე. ჯანმრთელობას უსურვო რა. დიდი მადლობა. აი, რომ იყურებს, გძნობს რომ ძალიან ახლობელი ვარ მისთვის. აი, სიყვარულით მიყურებს, მაგრამ ტვინი ბლოკავს ამ ინფორმაციას. ანუ, თუნდაც არის ხალხი ვისაც ცნობს, ხო? გასაკვირი. კი, ვიღაცებს. ძალიან ცუხო. ჯანმრთელობას უსურვო. ძალიან დიდი მადლობა. მოდი. დიდი მადლობა ამისთვის. ერთი კითხვა მინდა დაგისვათ, ვიდრე კონცერტს დაუბრუნდებით 22 ოქტომბრის. თქვენ თვითონ მე არავის ჩემს თავს არ ვახვე ჩემს თავსო და არც ვურჩევო. აი სახლში თქვენს შვილებთან რა ურთიერთობა აქვს რა ტიპის? არც ურჩევთ არაფერს, არც ეუბნებით, თქვა რაღაცა აღზრდის მეთოდები გაქვთ? რა არის? მე მგონი ყველაფერს აქვს თავისი დრო. ანუ არის რაღაც პერიოდი, სანამდე შენ გაქვს უფლება და ასეთიც, ისეთიც რომ ადამიანს ურჩიო და დაელაპარაკო. მე საერთოდ მოკლე საუბარი მიყვარს საერთოდ ყველაფერთან, ყველასთან. რატომ იცით? იმიტომ რომ მე არ ვაპირებ, იცით, ერთხელ ეთქვი ადამიანსმა გაიგოს. თუ არ გაიგებს, დამთავრებულია, ეგ ლაპარაკი აღარა საჭირო. და შულთანაც რა თქმა უნდა, როცა პატარები იყვნენ, რა თქმა უნდა, მე ახლა ძალიან მიხარია, რომ ისინი ცხოვრობენ სწორად და არ მინდა ახლა შულების ხება უსაზღრეს თემა. არ მინდა და შულებს აკებენ და ოჯახს დაიწყებენ, აი ჩემი ყველაზე არა, ეს არ შეიძლება. უბრალოდ ისინი მე ჩემ მიზანი იყო, რომ ჩემი შულები იყო ყოველდღე ნორმალური მოქალაქეები, ეს ყველა კარგი ადამიანები. არა, პროფესია ზასას მიახცევენ და მიწეულიც აქვს, ეს სხვა თემაა. უბრალოდ ეხა რაღაცა მოხდა ყურში, რომ ერთხელ, არა, ერთხელ თუ ვერ გაიგებს, ა მეორეთაც შეიძლება. არა, არა, მეორეთ თუ მეგრეც არ არისო. შულზე არ ლაპარაკობ, საერთოდ ადამიანს. მეორეთ უნდა მოვაშორო. ერთხელ უნდა დაანტა. ეს პრინციპი არ გამოდის, ისიც რა. მე არ მოხდა შემთხვევები, რომ ადამიანს აკეთიქიდან ყოველდღე მოვარო, ერთხელ ეტყვი თუ გამგები გაიგებს, რა თქმა უნდა. გასაგებია, გასაგებია. ისიც როგორ არის ცხოვრება მოწყობილი, ადამიანს ძალიან კარგად ესეც ყველაფერი, მაგრამ მას ანაწყობს თავის ან არა თავის სასარგებლოდ მას არ არის ასე როგორ ცხოვრა ჩვენ ახლა ჩვენ სასარგებლოდ გადაგვეწყვეტა ყველაფერს ხანდათ იქნება და ასე ხوار შეიძლება რა ახლა ეს გამოცდილება იმიტომ გვაქვს რომ ჩვენ კი არ მოვახეროთ არამედ ჩვენ არ მოგვატყოს ამას ძალიან ძალიან საინტერესო ადამიანები ბრძანდებით მართლა მე ერთხელ შევხვდე და ვისაუბროთ ცხოვრებაზე ეს ისეთი თემაა სიამოვნებით სიამოვნებით თუმცა დაუბრუნდეთ კონცერტს ხო მანამდე დაუბრუნდეთ კონცერტს ეს დღეს კონკრეტულად დღეს ამ შევიკრიბეთ 22 ოქტომბერის დაწყების საათი რო გითხრათ 19:00 საათზე 19 საათი დიდი საკონცერტო დარბაზი გამართება კონცერტი კონცერტის შემდეგ ხსნება ჩემი სახელობის ვარსკვლავი ბილეთები შეძენა უკვე ბილეთები შეძენა ტიკეტები და სალარები თავის თავად კი ბატონო ისე მე მაქვს თქვენი კომპაქტ დისკები და მამასაც და დიდი კოლექცია და შეხედოთ ეთერში შეხედოთ ახლა მამას ძალიან ხშირად ხვდებოდი და ავიც აი ძალიან დიდი გულით და სულით უსურვებ მას ჯანსაღი. ძალიან დიდი მადლობა, თქვენ კი წარმატება და აი სულ ასეთი პრინციპულობით გააგრძელეთ. რა თქმა უნდა, დაბა რა თქმა უნდა. სწორი ცხოვრება რთულია, მაგრამ ძალიან კარგია. ამას მე ჩემს თავს ვეონე, მე არავის არ ვეონე, იმიტომ რომ ყველამ თავის საქმე უკეთიცის რა. მადლობა. მადლობა საინტერესო საუბრისთვის. რა თქმა უნდა.